this year. And also this opportunity to meet Katie yesterday, George's independent friends from DC with that event. So it's ownership we are having and success board and the support from your side, personal support. Yes, it's really very global warming. So we have, they actually have more snow now than we've ever had. So. დღევანდელს ეხო დრაზე საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარესთან და თანათავმჯდომარესთან ჩვენ განვიხილეთ საქართველოს საგარეო პოლიტიკის პრიორიტეტები, საქართველოსა და ამერიკის შორის ორმხრივი ურთიერთობები, ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობის ძირითადი ის მიმართულებები, რომლებიც იქნება განსაზღვრული მომავალი წლების განმავლობაში. დღეს საქართველოსა და ამერიკის შორის ურთიერთობები ძალიან მაღალ დონეზე არის და ვისაუბრეთ უფრო მეტ თანამშრომლობაზე, თავდაცვისა და უსაფრთხოების სფეროში, ასევე ეკონომიკური ურთიერთობების გაღმავების კუთხით. ვისაუბრეთ რეგიონში მიმდინარე პროცესებზე, უსაფრთხოების გარემოზე და საქართველოს ევროპულ ინტეგრაციაზე და ევროატლანტიკური ინტეგრაციის პერსპექტივებზე და ასევე იმ საკითხებზე, რომელიც მნიშვნელოვანია, რომ განხილულ იქნას ვარშავის სამიტზე და მიღებულ იქნას გადაწყვეტილებები, რათა საქართველოს თავდაცვის უნარიანობა კიდე უფრო გაძლიერდეს და საქართველოსა და ნატოს ურთიერთობით, ასევე საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობით ჩვენი უსაფრთხოების გარემო კიდევ უფრო გახდეს მტკიცე და ჩვენ გავძლიერდეთ თავდაცვის უნარიანობის კუთხით და გავუმკლავდეთ იმ ძირითად გამოწვევებს, რომლებიც დღეს რეგიონშია, რათა უზრუნველყოფილი იქნას საქართველოს სტაბილური განვითარება. კი, ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო ორივე სენატორთან, საერთოდ შორის ძირითადად ვისაუბრეთ საქართველოს საგარეო პოლიტიკის მთავარ ამოცანებზე, ვისაუბრეთ ვარშავის სამიტზე, მოლოდინებზე, შესაძლებლობებზე, მხარდაჭერაზე, რომელიც უჭერდება მათ შორის ამერიკელი სენატორებისგან, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს პოლიტიკური პროცესია, ბუნებრივია. ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი მოსმენა იყო ამ კომიტეტში. სულ რამოდენიმე დღის წინ უამრავი მნიშვნელოვანი განცხადება გაკეთდა და ასეთი მოსმენები, როგორც წესი, არის ხოლმე წინსწრები იმ წარმატების თუ იმ ძირითადი გადაწყვეტილებების, რომელსაც ჩვენ ველოდებით პარტნიორი ქვეყნისგან. ამ შემთხვევაში 2017 წელს იცით თქვენ, რომ ამერიკის სენატი გეგმავს მნიშვნელოვან წილად გაფართოვებას ბიუჯეტის მეგობარი პარტნიორი ქვეყნების მხარდაჭერის სამხედრო და თავდაცვის უნარიანობის დის თვალსაზრისით და ასეთი ტიპის მოსმენები სწორედ იმ პრიორიტეტების გამოკვეთას ემსახურება, რომელიც ამ გზაზე შემდეგ ინფორმაციის სიმრავლეს უწყობს ხელს, უფრო მეტ ცნობიერებას უწყობს ხელს სენატორების და გადაწყვეტილების მიღებაში ეხმარება. მე დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენი შეხვედრაც სწორედ ამ გზაზე იქნება ის კომპონენტი, რომელიც საბოლოო ჯამში პოზიტიურ გადაწყვეტილებამდე მიგვიყვანს.